Ինչպես ասում եմ, որ քոթմեսալը ճենի գածել իստուրեմի Նիկա Արաբիտի, Նիկա Քավթարაძე და Սևերյան Գորդուլաց։ ესე იგი, მოგესალმებით, მეგობრებო, დიდი მადლობა, სევერიან, დიდი მადლობა რომ მოიცალ და ჩამოხედი შორი გზიდან ჩვენთან. რა დავლიოთ ხო შეიძლება? კი, კი, რა თქმა უნდა. ავიო ვირთვით. ანეკდოტები, კაი ამბების რუბრიკა გვაქვს ესეთი, რომელიც შემადგენელი ნაწილი ვართ ყველა ამ რუბრიკის და რა ვქნათ, უკვე ფაქტიურად დასაქმებული ხალხი ხართ, მაგრამ რა ვქნათ? კი, წელიწადში ერთი. ხო და დავიშვა ძალიან საინტერესო რაღაცეები გაქვთ მომზადებული, როგორც ვიცი, საინტერესო რა ასასაცილო. ესე პირველი პატარა ესეთი ისტორია მინდა მოყვე. ნუ ბევრი პერსონაჟი გაგვიკეთებია ჩვენ კომედი შოუს და ჩვენ მსახიობებს ზოგადად. და ძალიან კარგია, როცა წააწყდები ხოლმე მე შენ პერსონაჟი ცხოვრებაში. თურმე მართლა ყოფილი. ხო, თურმე მართლა რა არსებობს და ერთი ასეთი მაგალითად შემთხვევა ქონდა ეს გამოძახებით ხო არის შეიძლება პიცა თუ რაღაც საკვები რამე ყველაფერი შეიძლება გამოიძახო. ფინკალიც კი. ხე, ყველაფერი ხო და ვრეკავთ ერთ-ერთ დაწესებულებაში და რაღაც შეუკვეთეთ რა, რომ ეს მოგვიტანონ. და იქიდან ისეთი ქალის ხმა არის, დია გისმენ. მენი შეკვეთა მიღებულია. მისამართი ხო უნდა უთხრა, მობძანდით ლუბლიანას 40 ნომერი. ციტყაზე ვარ, ხო? ლუბლიანას ქუჩაზე ვარ. ხო. და გავიდა ხა რამოდენი ხარი და რეკავს ახლა ის იქედან. ხო. ისა უკაცრავად რა ქვია? კურიერი ვერ გაგნებთ და ლუბლიანას რა ნომერი მითხარი? ერბო გაგდეთ რუბლიანას ხო დაგწვილი შეძეს კურიერი სათანი რუბლიანას 40 და მართლა არის ეგეთი ადამიანი რუბლიანას ესე იგი რაც დიდ ავიაციაში ჩავეწერე ხო ხო ეხლა საკრებულოს დეპუტატი ხარ წალტუბოსი ხო მოკლედ გვახახლა ბევრი თემები არის და ერთ-ერთი თემა არის ეხლა წალტუბო ჩვენი ქალაქი მოგესალმებით ყველა ნაყოფი ხარ ძალიან მწვანე ძალიან ლამაზი ძალიან კოხტა და ზესტაფონის არის ხო. როგორ გაიწინა თამური ჩაერ. მეც. ხო და მოკლედ ჩვენი სამიზნე ბარათი არის ყოველში სიმწვანე რა. გვაქვს ახლა ქალაქის წრეზე არის ეს კიბაროსის ნაძვები ძალიან ლამაზი ყოხთა, რომელიც სული კრიჭება და არის ძალიან ლამაზი რა. და დამინტერესე რომ რატო არ არის გაკრეჭილი. ნუ რაღაც ავეს არის საუბარს რომ ესე იგი ამას ხო სპეციალისტები ჭირდება და რო შევკრიჭოთო სიან ბრიგადას ერთი ნაძვის შეკრეჭაში ითხოვენ სამლარს. ჰმ. ხო. არის ძვირიო. ჯო მამაც ხონებულა, ხომ იყურებთ, მეუთხარი მე კი. თმა ხარ მაგ, თავი. კარგი მახერთ, არ ვიხდი ხუთლარს. ბიჭო, ჩემ თავზე მე დიდი, არა, ეს ნაძვი, არი, ის ბავო, ამის გასა. სამლარს. საიმანე. აკენა ნაძვე უნდა ავიდეს კაცი. ბიჭო, რეგიონებში ბარემ რადგან ესეთი ამბავი არ, ნუ ეხა ძალიან ბევრი ადამიანი არის წასული უცხოეთში და მუშაობს და მთელი ამბავი და ამნაირი წვილია ხა ზოგჯერ ხო ქალები უფრო მიდიან ხოლმე და ეს სამბავი რომელსაც მოყვები პირიქით არის კაცი არის წასული რა. მაგრამ 6 თვე ესე იგი საერთოდ არც მოუწერია, არაფერი არ გამოგზონია და პირდა 6 თვის თავზე მოსდის იქიდან პირველი ზარი. ქმარი ურეკავს? ქმარი ურეკავს რომ საქმე დეიძრა. გავყიდე 400 მატრასი და 6000 ტროსიკი. ვიშოვე 5000 ევრო. რა გინდა გიყიდო? ცოლმა, წამოდი ახლავე მაქიდან დაანევე მაგ ბიზნესს თავი და რატო? რატო და ერთი მატრასი და უტრუსიკო 10000 ვიშოვე ამ ხალხიო და. არ ხარ შენ кай საქმეზე დასული. ნიკა შენ ჯერია. კარგი, რა ხარ იმაზე ჩამოვარდა? ტრუსიკზე. ტრუსიკზე და იმაზე, რა ქვია? არსებობს ასეთი ადამიანი ну ару реалур адамიანზე საუბარი მაინცდამაინც ეს ბანაო ვარ უყარს ხო ხო და შესაბამისად აქ ისეთი ჟურნალიც ა ნუ სმისლად ამან არ უყარს ხო ხო არ უყარს და აქ რო დადის ახლა უკვე ჯერ რო არ ჩანს კაცი და იგძნობ რა აღარ არის მოდის ახლოს არის რაღაცა ესეთი ჟურნალი რო აქ რა და მაინც ახლა კონტაქტი აქვს ვიღაც ვიღაცებთან და ჩამომჯდარი არიან ახლა უბანში. ის და უნებურადაც ახლა კონტაქტი. ხო და ჩამომჯდარი არიან უბანში, ეს ცოტა შორი ახლოს. ხო და
საუბრობენ, რაღაც ჩამოვარდა ლაპარაკი, რომ ვისა დევასება სექსი, ვისად მოწონს. ერთმა თქვა, რომ მე მანქანაში მომწონსო. მეორემ თქვა, არა ბუნების წიახშია კარგი, რომ ხო წიმწვანე და რამე დღეს ჩამიჩუმი რო არისთვის და ამან მე ეს ამბობს, მე მომწონსო დუშის ქვეშ. ერთა გამოხე მერე მოუშვი მა დუში. გაიგებლო ზისხალი ხო შეიძლება. ესე იგი. მოგეთილი დუშის ქვეშ, რატო გევას მოუშვი. საპარგი მახეროა რა, სალონი. ხო. მაკაცთა საპარგი, სალონია და. არ ერთ ხუთი პარგი მახერის მუშაობს და. შევიდა ტიპი. ერთ-ერთი ამი, ერთ-ერთთან მიდის და. რამდენი კაცი გელოდებაო და. ხუთი მელოდებაო. მოასწრებ უეჭველიო და გარბგე იქცა. ბიჭო, რა უდავი? მოდის მეორე დღეს. კიდე ამასთან მიდის. თუ რამდენი კაცი გელოდებაო და. სამი მელოდებაო. მოასწრებ უეჭველიო და გეიქცა. ვინც სიფტილია რა უნდა? მოდის მესამე დღეს. რამდენი კაცი გელოდებაო და. ერთი მელოდებაო. ახლა შეყონდა იგი და. მოასწრებ მაგიცო და გავა. ხო არის? ვინა ეგაცება? მე მგონი შენც ორს მოროს მაუ მაგრამ ვიცი ვინა დავაჭარდაცე. რა ვიცი ვინა? მე მგონი უეჭველიმა გადა. გამოცდაზე გადის ბავშვი რა და შეხვდა რაღაცა ის ხევისბერი გოჩა. ხო და ბასალომე ლეუნე ბაბა ჩაომითვალეო ხევისბერი გოჩასო პერსონაჟებიო. დაიწყო ხა თვითონ გოჩაო. თვითონ გოჩა. ხო, ეს ხევისბერი გოჩა ონისეო გუგუაო ძიძიაო და თემოო. ვინ თემოო? იქ რო უნდა შენ გადაწყვიტე თემოო. ხევისბერი რომ მიმართავს, შენ გადაწყვიტე თემოო, ი თემოო. აი ისას გამეიწვია ეს ბავშვი. ესე იგი შევარდნაძის დროინდელი. აი, ნელში რო ვიყავით რა. იმ დროინდელი მებაჟე გარდაიცვალა. ბევრი ფული აქვს ნაშოვი, არჩი რა. მებაჟე გარდაიცვალა და. ვაზევით, ნუ განაწილება მიდის რა. საიქიოში. ხო, შენ საით გინდა? ნუ მე მარჯვნივი, შენ მარცხნივი. ნუ ყველა ნაწილდება. მე ვიდა ხამიშერი. შენ საით გინდაო? თუ კი საშუალება საზღვარზე დამაგარეთ. თუ გვარია იქნება ხო საზღვარზე აკაც ვიშო ხო რა ხო გამოსილება მაქვს თუ საშუალება საზღვარზე ბიჭო ნაღდი ამბავი ნაღდი ამბავი არის ჩემ ბავშვობაში გადამხდარი ამბავია ესე შედან ერთ-ერთი მამაჩემი არის და კიდე ორი ექიმი არიან ხო საავადმყოფოში და ერთ-ერთი ან ვისთანაც არიან არის უროლოგი ეს კაცი ხო და შემოდის და ჯერ კაკუნი არის ნამეტანი მონდომებული კაკუნი არის რა ისეთი არ არის რომ მორიდებული და ტაკ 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 ეგეთი და აკაკუნა და ნუ ახლა სამი ოსკურა დღება მიიპრო ამან შემოყვა თავი და გამარჯობა ბატონო გიზო ეუბნება ამას ექიმს უროლოგს რაღაცა მაქვს სასტრაფო საქმე გადასაწყვეტი თქვენთან და თუ შეიძლება გეტყვით კი ბატონო უკვე საეჭო კაცი არის რა მაინც და მაინც მარტო ამისი ის არ არის პაციენტი, სხვა ექიმების პაციენტი ჩანს. ხო და ამათან შეიძლება ეკითხება. კი, კაცო, კი, აბა რა, გითხარი. ბატონო გიზო. ამის გადატანა მინდა. ძალიან მიუდგომელ ადგილას არის ბატონო გიზო და აქან რა გავიკეთო ასე, თუ შეიძლება. ახლა ამა დაწეს ეგრევე რომ ეს იმას არის ეს გიზო გაიწი ასე უკან და იქით მამაჩემს და იმას ანიშნებს რომ ეს ვერ არის მთლად ისე რომ უნდა იყოს და დაინახა ამან 100%-იანი ხალ ბატონო გიზო ახანა ჯობია იმიტომ რომ აქ ჩამომეფარე ერთი ნამდვილი ისტორია ჩვენი მეგობრის ძალიან მეცინება ამ ისტორიაზე მე პირადად. ეს ჩვენი მეგობარი მოდის ყავს მეუღლე და ბავშვი და ერთად მოდიან მანქანით. და როცა ვერასწრებს რომ აქამდე ამოიყვანოს სამსახურამდე ეს გოგოც მუშაობს რა და როცა ვერასწრებს ნუ ჩამოდიან სიტყვაზე ორთაჭალაში და იქ და ნაწილდება მე ამ ბახში ბავშვი უნდა დატოვოს და
მოკლედ ერთ-ერთი ასეთი შემთხვევაა რა, რომ ვერ ასრებს აქ ეს ბავშვი. რომელი ის პრიუსი რო. ხო, პრიუსი. პრიუსი და ვერ ასრებს აქ რომ მოიყვანოს ეს ჩვენი მეგობარი და ანუ ნაწილდებიან და ის ჩამოდის ახლა ორთა ჭალაში რჩება. იმან მე იქეთ უნდა გადაუხვიოს ბავშვი მიიყვანოს რაღაცა და ну წარმოიდგე ეს სიტუაცია გაჩერდა მანქანა ჩამოვიდა ეს ჩვენი მეგობარი და რაღაცას ხო ის ფანჯარაში რო ელაპარაკება რაღაც თავის ძონში რაღაც დაუბრა მიხურა კარები და წავიდა ხლა ის და ამ დროს ეგრევე მოაყენა უკან ტაქსმა რა ხო და მივიდა ხა ჩვენ მეგობარი და ათლარა თუ რუს თავიორში ამიყვანთო კი კაცო დაჯექიო და ეს დაჯდა და ხა ძღოლმა გადმოხედა იმ ხებ რატო გითხრა უარი აი უკადრისა ვიტო მე რა ვეცო მან მაგარი გასვალო ის ესეგი ალბათ ცნობილი ციკი ჩამოვიდა საქართველოსში რა ხო არის რა ცნობილი ციკი ჩინელებს აყავთ ის ძალიან მაგარი ციკია და მოკლედ რა ციკია რა მთელი სოფლიო მოვლილია უძრავი ციკი ხო ხო აბა რა ხო ჩამოვიდა ციკი ახანა თბილისში და უყურ ამას და მაგარი ნომერი მაქვს ერთიო რა. ხო და. რა თქმა უნდა, შენი ნომერი ვერ უყურებ, მთელი სოფლიო მოვლილი მაქვს და რა თქმა უნდა, რა უნდა შემოვთავაზო შენ. ეგება ღირსა და просто დაინტერესი ერთი ნომერი. ნუ აი ჯანდაბას მოდი ერთი რა საკეთ, არ მე არა უთხრ. ქევი და გარეთ შემეიყვანა ნიანკი. დაჯდა როიალტა და თვარისონატა და უკრა იმას. ნიანკი. ადირი ეტები და აბა რაზიალა პროგრამაში ეგი და რა თქმა უნდა, აღლამას პოლის ინტერესი აქვს ხო ჯიჯიკიას და დავაი წავიდა სოფლიოს გარშემო ნიანგი უკრავს როიალზე და ფულ შოულობენ ძალიან მაგრად არიან და კიდე მაგ ერთი კაი ვარიანტიო რომ ნომერიო რაღა უნდა გქონდეს რა ნიანგი სტატო ღირსო და მე ადი ერთი რასი შემეიყვანა მაიმუნი და აღენა მაიმუნი ნიანგი ნიანგი უკრავს და მღერიან ერთად გააგიჟდათ რა დეგაზე ეგ დაბა დავაი თელი სოფლიო მე არის და ახლა ამ ტიპმა ეს დირექტორი ვიცი რა რანჯან დაბათმინდა ახლა მოწილე ჯიჯიგია ეგება დაბაცდენიო რა ჩალიჩობსო რა მაგარი სუფრა რაღაცა ნიუ-იორკში სათამბჯენზე მეასე სართულზე და მაგარი ვისკი მთელი ამბავი კეფი და აბა წავიდა დალევა და რა პონტია რა ჩალიჩობო რა დაათრო ესე ხო რა ნუ ხო დააცდენიო ახლა ეგია დააცდენიო რა ჩალიჩობო არაფერი რა არაფერი რა გვარეშო ბიჭო და ეგება მითხარ რა არის მეიცი ერთი აქეთ ოთხა ჩუმათეუბნება რა არაჩო ნიანგი აქ ყველაფერი თორე ტყულა აგებს მაიმუნი პირს აი ნიანგი ყველაფერი ის ტყულა აგებს რა გაკეთებელია ამავში არის ამავში რა გენიალური მომზადებული არის მაიმუნი ფონოგრამაზე რომ ღერის ბიჭო ის რა აგებს პირს ისე რომ ვერ არ დაწვა პროსტა რა მაიმუნი ამას ვაფშე ხო სხვა თემა აქვს ამა ბოლო-ბოლო ყველა გაუხსნა რა ისტორია ხო შეიძლება ბაბა ანეკდოტის ფორმა რო არის მოკლედ ერთი გიჟი გადარეული სულელი კაი მეგობარი ყავს სესტაფონელი ასვი და აჭამე და არის კიდე იქ რამდენიმე ვარიანტი გაგზელებაში და მოკლედ არაფერი საფიქრალი ამ კაცსა და კაი მოქეიფე კაი სიტყვის თქმელი ყველაფერი მაგრამ ეს დილა რო გათენდება ხო არის რა ხა ჩვენ რაღაცაზე ვფიქრობთ ის ფიქრობს იმაზე რომ დრო გადის და არ დაწებულა кейფი. ამას ვერ იტანს. დილა. დილა, რა მნიშვნელობა ირიჟრაჟა დასაწყები არის. ხო და გამოსულია პახმელიაზე არის კვდება ისეთ დღეში არის და ბიჭო ფული იმდენი აქვს ჯიბეში რომ ახლა აი ცოტა საჭმეს კი შეჭამს ერთ ბოთ არახსას დალევს, მაგრამ ეს ახლა არეკადრება არ არის კაი სტარტი. ამიტომ ეძებს ვიღაცას ისეც რომ ეგება წეეციოს სადმე და ერე იცის იგანა რაფერ დაალაგებს ყველაფერს და მიდიან მანქანით და ძალიან სევდიანი არის ფელიზესტაფონი გაიარა კაცი არ დგას ქუჩაში ანუ ინ უნდა იდგეს ახლა ასე ხო რაც კვირა არის თუ შაბათია თუ რაღაცა ანუ უცებ მოკრა თვალი ვიღაცა გამოწკებილი კაცი შარვა კოსტუმი ჰალსტუხით და ეგრევე ამისთვის ის არის მსხვერპლი არის უკვე რა ამისთვის კლინგლინგლინგენ თორა და კაჩერე უთხრა ამას ვინც საჭესთანზე ამან დაარტყა ტორმოზი და ეს არის დაახლოებით 200 კილოა წონაში და არის 2 მეტრიანი ვიზეც ლაპარაკო მანქანიდან რომ გადმევიდა შოუ გადმევიდა მანქანიდან და ამ კაცს მივარდა და გენადი
შენ გენაცვალე გენადიო და ჩაებსკნა და კოცნის და ეხუტება და ჩემო გენადი და რა შევს ათხარ ეს არის კაცობა და ეს არის ნამუსი და ფუ ჩემი უნამუსო დედავატირე რომ ამდენი ხანი შენთან არ ვარ ნამყოფი და აფერ მომენატე და ეს კაცი ახლა დაბნეული არის იმიტომ რომ არ არის გენადი ეს კაცი მაგრამ ეს 200 კილოიანი ფასავით კაცი ეუნება რომ გენადი არის და რა მოატყობს ეთქობა ან სახელი ეშლება ეს მისთან რაღაცა ამნაირი ამბავი არის და ნუ მაინც მიყვა რა ვიცი არ ამიშავს კარგადო არა ვერ უბედავს რომ არ ვარ გენადი ოხ შენ გენაცვალე გენადი და სად მიდიხარ თერჯულის გადასახოვთან ცოლი მელოდება გასვენებაში მიდივარა და აქინან შენი გამშობის დედა და ჩასვა ეს მანქანა ჩიაკაცი იყო რა უნდა კარი გაყო შეაგდო მანქანაში დააწექი წავიდნენ რესტორანში რესტორანში როგორც კი შევიდა შეუკვეთა ეგრევე ახლა იცის რომ სხვებლი ყავს და ეს არის გადამხდელი თვითონ კი არა და აღარა სუფრა მაინც რაღაცა აქეთ იქიდან შენი ჭირი მე და განსხვავებულები ძმა და ეს გენადი და მე და გენადი და გენადი შენი ჭირი მე და ნუ ეს გენადი თუ რა თქვია მოწყდა უკვე ეს მის უკვე გენადი არის და დადო დადო სახე ხო და გენადის პასუხისგებლობით მიმდინარეობს უკვე ახლა ეს სუფრა და რა თქმა უნდა თავის ხარჯზე შეკვეთა მოდის და ახაცხელი და არაყი და მთელი ამბები ეს გვიდა ერთ-ერთი და დაურეგა კიდე ორ ძმა კაც ამაცას იმიტომ რომ გენადის ამოვაშდა ფული ჯიბეში და ორი კაც დალევი. ანდა დაურეკა და რომ მოხვალთო, ახლა დააქვარტო და რომ მოხვალთო, შემოხვალთო, ამის გვერდში რომ ზისო გენადით მიესალმეთო. ახლა ისინი წავნაერი ამის ტვინის ხალხი არიან და მიხვდნენ ახლა იქ რაღაცა ხდება და კარი გიიღო და ამას თავის მაგაცი ხო და ინახა არც ესა გენადი ვიცი შენ გენაცვალე გენადი და ის მეორე ცოტა ახალგაზრდა მოყვა ბატონო გენადი როგორ დამდევით და არი ერთი ამოი წიწნა გლეჯვა და შენ შემოგველე ბიჭებოდა უკვე ეს არის კაცო ასლაბარაკო ისი არის რომ კამფეტივით მაგრამ ტელეფონი არ ჩერდება ბიჭო არ ჩერდება ტელეფონი ახლა ცოლი ელოდება თერჯულის გასაყვანში გასვენებაზე და ნუ ბოლო-ბოლო ახლა გენადინ თავისი მოჭამა გადასახდელის გადაიხა და ყველაფერი საჭმელი დატოვებული სასმელი დატოვებული ახლა გენადი ფეხებზე არ კიდია და უშვებენ უკვე გენადის წავიდა ზღოლი ბიჭი მიყვება მისას არ დაულევია და ეს ძალიან არნარში არის და შენ გენაცვალე და ტელეფონების გაცვლა და აი იმენა გენადო გააჩერა იქ არის მარშრუტკა და ეს ხალხი დადის და ნერვიულობს და ამ კაცს ელოდებიან და რო გადავიდა და ცოლი გამოეყო ჯგუფს და მოვარდა მანქანასთან და შალიკო შენი კუბო დავდგი დღეს და შალიკო შენ არ გაგითენ და ხვალი დელი დღე და შალიკო რანაირად შემარცხვინე ამ ხალხში და ეს ახლა ჩათლახი ზარულიო მინძის ხო იცის ეს ამბავი მაგრამ გახედა და ბიჭო შენო შალიკო ქვიაო კაცო უთხრა და ეს ახლა 3 საათი არის ამ როლში არის შესული და ბიჭო შალიკო ქვია მაგრამ ესე გენადისაც მეძახიან მოერა მომერე ძალიან ახლობლები ძალიან ახლობლები არაფერი არ ახლა ნუ დღეს იმერეთის თემა არის და იმერეთში ხო ზოგადად საქა ქართველები ვართ საოცარ ხალხთან იმერეთი ხო ახლა განსაკუთრებული თემაა და ესე იგი ერთი ჩემ მეგობარს გარდაეცვალა ბები ამისის ნათლია ბები არის 90 წლის და ნუ იგი ასევით რა ეხლა და მოკლედ ხო არა გასვენებაში ვარ ახლა ამან თქვა რომ მერე იქ რა ქვია სუფრაზე მიდიოდა და ბარემო აგერო ხონში ნუ არ შესული ხონში ხონის რაიონში ერთ-ერთ სოფელში ჩევირბინავდა დავკრუგოთ პანაშვიძე და არა ლაპარაკი ვარ ახლა 3-4 კაცი რა мама ახლე ამას მისი და თვითონ და იქნებ ჩვენ მეგობა მე ვაფშე არავის არ ვიცნობ ახლა აგერმა ნათესავთან მაინც მე ვაფშე არ ვიცი ვინაი ხალხი ხო და რო შევედით დავკრუგეთ ახლა ხელი ჩამომართეთ და გამევედით გარეთ და გამოდის ვიღაცა ტიპი კაცი აკიდან რა ხო ბუდიში ერთი წამეთოდო გამჩერდით ახლა თქვენ მანუსთან რომ გამოდიხართო ხშირათო კი ბატონო სვანაერად ვარ გამიგეთო და ვერ გიცმენო შიგნით ერთხელ კიდე რომ შემოგვიდეთ რომ შეიძლება ხო ვერ გიცმენო ერთხელო კიდე თულა ინტერესს რა მოდი უცებ რა ნიკო მიდი მიდი იმ ჩვენ მეგობრებზე გამახსენდა რა ეს ესტაფოლები რო არის ჩვენ მეგობრები იქ მეორე ემათი საერთოდ ძვაკაცები არა კაი ხალხი მართლა და ეს ცოტა ენა სიმაშოა რაც ხო და შემო რაღაც ვზივართ ერთად და შემოვიდა ვიღაცა კაცი მოდი ვიდიო აქ დაუძახ ამას მე იტია ჩიდავით და იმახსოვრეთ ახედე
ეხლა ეს არის საზოგადოებრივი კაცი არის ეს. ეს სახეთე დეიმახტური არ ეგერიოთ ვინმე ჯაჯე დეილო თერდიჯიკა. მიაწოდა იმას დაგლოც საიკაცმა წევიდა. რა ვარც გევიდა გარეთ. ეს არის ბიჭო თუფთაყა. აი ეს სამი წლის მკვდარი იყო მამამისი ეს რო დაიბადა. მე რათხა იმას შევიდა რათხა პარტიაში იყო და თანამდებობაზე დანიშნეს იმნაირი წერი არის სამი კვირა თავის კაბინეტზეა გაგონებული. სხვა სტანე გული შედიოდა სამი კვირა. ბიჭო ძალიან აი ბიჭი ესე იგი ამბავს ახლა რომელსაც მოყვები ერთი რაც გაითვალისწინოთ მინდა არის რომ ნამდვილი ამბავი არის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი. მოკლედ სახელს არ ვიტყვი და შესრულებული ვარ ამბავს მეუფეა ეს კაცი. ხო. ნამდვილი ადამიანი არის მეუფე და. ქადაგებს ახლა. არის თავის იმაში არის ამბავში და ახალი სახეები არის მრევლში, მეც პირველად მოხდი იქ და ამიტომ ახლა ისეთი ამბავი უნდა მოყვეს, რომელიც ჩვენ არ ვიცით. ანუ ჩაულებრივი ქადაგება არ არის და ის არ არის რა. გვეცნობა, ასე ვთქვათ. ხო. ხო და ახალგაზრდა ვარ ამბობს. ან დასავლეთიდან არის ეს? იმერეთი არის, ხო. ახალ სახელისგან და ყველაფერი თქვი. ხონა. ახალგაზრდა ვარ. მივდივარ ასე ჩემთვის ქუჩაში. გეიხსნა ცა. გამევიდა ღმერთ. ასე ნამდვილად გასყვება რა ამბობს. გამევიდა ღმერთი. რას აკეთებ შენ მეუბნება? არაფერს არ ვაკეთებ მომენს. შენ უნდა გახდე მეუფე. მეუბნება. აი თქო. ანუ ნამდვილი ამბავია ეს. ანუ როგორ გახდა მეუფე იმას თქო. ხო, რატო გახდა, როგორ გახდა და სხვა გზა რო არ დაუტოვა ღმერთმა. ეგ ამბავი. და მაგასვე აქვს მოყოლილი რა, კიდე ოღონდ სხვა მეერე მითხეს რა, ეგივე ამბავი, რომ წევარ წუხელი ღამე არის. რაღაცა პირველი არის დაწებული. წევა მძინავს. ის მის კაკუნი ფანჯარაზე. ვინ უნდა იყოს სამშობლო ღამისას ფანჯარაზე? გვიხედე წმინდა გიორგი. ასე შენობით რო არის ამ მათთან რა ქვია. აა ეს თემატური წერი რა ქვია? ნუ ერთი ტიპი რა ახალგაზრდა ამაკაცი ასე ზედმე ნაკლებად მორწმუნე და რაღაც ურთიერთობა რო აქვს. ხო, ურთიერთობა რო აქვს ამ ეკლესიასთან და რაღაცა და ძალიან კარგი ხატი დააბრძანა ამ ეკლესიაში რა. კარგი, ანუ კარო ძვირფასი, ანუ მოოქროვილი. მოოქროვილი მთლიანად და ოქროს ჩარჩოში ჩასმული და რაღაც ძალიან ხო და მე ერთ-ერთ მომავა უთხო რომ სახშიო წავაბძანებო ცოტა ხნთო ხო ხო იცი ამას წავაბძანება რაღაც ერთი კვირით 10 დღით მოვილოცოთ თუ რა ხო და ცო კი ახლა და ხო და გავიდა ხა ამერ კვირაში ამბიც მე სხვაგან უცხოეთში მოუწია გამგზავრება წავიდა მე როდის ჩამოვიდა ეს ერთი ორი თვე კი იყო და გავიდა ამასობაში და ოჯახშია დაბძანებული და როლებული შეხვთ ახლა იმას რა ქვია ამას და იმ ხატსო ეს ბიჭეუნება იმ ხატსო წავიღებო რა წავაბძანებო მე თუ შეიძლება ვერ გაგატანო ისეულე მამაო მამაო ვერ გაგატან რატო ვერ გამატარო ხატმაო ჩემთან ისურვა დარჩენა 10 წელიწადია სახში მაგ ხმარა მოუღია და ახლა და ის და მაგ შეროჯაში და ის და მაგ გაია ესე იგი ერთი ჩვენ საერთო მეგობრებს რა, ნუ ჩვენ საერთო მეგობარია, კიკბოქსინგის ხო მწვრთნელი. ხო და ნუ საქართველოს ჩემპიონატი ტარდება თბილისში. და ნუ ახლა მივიდნენ ბიჭები რა, რომ უბალეში გონ. ხო და აგერ მყავს ერთიო, ტიპი არის აშენებული, მთა. აშენებული ტიპია. ეს მე მყავს თურქეთში. მაგრამ მაინც რაგე საქართველოს და ერთხელ ხო, აბა რა, ხო და
ეს ახლა თურქეთის ამყავს გამზადებულია, მაგრამ მაინც საქართველოს ჩემპიონატზე ერთ მედალს მარემ გეიყოლებს ამ ჩემპიონატზე მე რეცავა რა. ხო და აი ხო პროსტო გეიყოლებს. ხო რა, გეიყოლებს, ისე თურქეთისთვისა იგი მზად. ხო. საერთაშორისო შერკინები. ხო და ჯორო გამევიდა ახლა ამის წონა არა, არავინ და გადავიდა პირდაპირ ნახევარფინალში. ხო. არა, არა, რა გალახო. ბიჭო, იქანა კიდო მა ნახევარფინალში და არა ამის წონა და. ხო, ვინ და ხდებოდა? ახლა ბოლო-ბოლო იქიდა ხო გადმევიდა ვიღაც და მოკლედ ეგი მთა და ატარა ტიპი გორაკი. ხო, იმას მოწინა ამ ფინალია, ფინალი. ხო. ეს თაგაც თურქეთის ვიზუა მზად. მოკლედ ურტყამს, მაგრამ რას ურტყამს ებადარაბოში? ამა. ამას ვინურ კაც. ხო, არც ისროულობს ტრენერი პისაღოც, რომ მოკლა კაცი ნარტყამი ამ პატარა. ხო. ხო და ბოლო-ბოლო და ბოლო-ბოლო წააგო იმით, რომ ნოკაუტით წააგო რა. გათიშა. ეგიო, ბიჭო, შენო. ამას თურქეთში ახლა თხილის აგრება თუ მოიდება. ეგი რა მოჩუბა. ამის ოჯახიდე იქ. სამი. თურქეთში თხილის აგრება თუ მიგრევს და რა ის მოჩუბა. ბიჭო. წეგანა გერმაზე გოგოსენას ბიჭს მოყავს ცოლი რა. ცოლი და გარაზვადილი ამბავია ხა თითქმის უკვე და მოყრებში მიიპატიჟეს ახლა იქ ცოლის საცოლის ხარეს მიიპატიჟეს და ამას მეგობარი ახლა იგი ზვაგაცი თავის ძალიან кайფია იქ არის ხიზიხოზი ერთი ამავე და თურა კარგად გემრიელად გამევიდა ხარეთ ეს უთაერი გარაღლაპამ ბიჭო და იქ ვიაბია თხა ხო ხარ ეზოში იქ ზაფაში წერცამეთა თხა არის და ეს ტრალიარი კარგად არის და ამ მოყრებს ეკითხება იქ ურხარეს. ამ თხას ზითებში ატანთო იგოგოსო. თხა თხა გიდა თხა. აბა ზუზუ იმას დაარაგდა ბოშ რა უნდა აჯავა იგოგოლა. კაი ეგ არის ნამდვილი ამბავი მე მოყვი ახლა ერთ ამბავს ახლა დამავიწყდება. ეს არის ნამდვილი ამბავი. ქუთაისში მოხდა ეგ ამბავი. ესე იგი შევარდნაც პერიოდია. და მისაღები გამოცდები ქუთაისში. ხო. ესე იგი, ვინც არის კომისიის თავმჯდომარე? კომისიის თავმჯდომარე მისი ძმა კაცის შვილი არის მოსაწყობი. ახლა არაფერი არაა გნათხოვი კაცე ცხოვრებაში და უთხარ რომ რაზია ძმა ვლაპარაკე. ხო, ადა, ხო. ყველა ეწყობა ხ პერიოდია, შეიძლება ერთგვიან ყველა ეწყობა, რა და რაზია ძმა ვლაპარაკე. რატო უნდა ეგონო ვინც ხა სტელი? ხო, აბა რა, ბოლო-ბოლო, ხო, ბოლო-ბოლო, ხო და. ახლა რა ხდება? ეს ბავშვი არის კურსებიდან რა, კურსები და გელათი არის ერთი თემი. ანუ გელათთან ხო? ხო, გელათი ხო, აბა რა ერთია ეს კურსები გელათი. გელათი აგრა კურსები შუაში ხე. მოკლედ ახლა ისე ჩააწყვენ საქმე ამ კაცმა ისე გააკეთა რომ დღის მეორე ნახევარში შემოდის ხო ეს ბავშვი ხო. ხო და ეს კომისიის წევრებს გადასულია ხო და კომისიის წევრებს ეუბნება რომ ახლა ბატონებო და გადაღლილი ვართო და მე დაუსვამო ამას აზია ლაბარაკი ახლა ვინ დაუდგება წინ ამას ხო? ახალგაზრდაო, ჩვენი დიდი მეფე რო იყო დავით აღმაშენებელი, სად არის დასაფლავებული? ვერთი სიტყვა მომდა, ახლა გელათი სამიანი წევიდა სახლში, დამთავრდა ქალბატონი. ჩო, გადა. ამან აღმართა თვალები წევით და ეგე იყურებე ბოში. ეგი სასე. ჩემი ბიჭი, ჩვენი დიდი მეფე დავითი აღმაშენებელი, სად არის დასაფლავებული? ვერ ამბობს რა. მაგრამ ახლა უნდა რომ გელათი უნდა ათქმევიო სამას, გელათი. და мама ამის мамას აქ გელათში საამქრო ქვის ხო ბიჭო სად არის мамაშენი ყოველდილით უკვე ღია ტექსით ამოსა ხაშზეო ბიჭო და გეკსა ოჯახი ხაშის მერე ხომ მიდი რაღაცა მერე ხომ მუშაობს იქანა გელათში იქან და ა იქავართ გელათში ახლა ნუ ყველა მიხვდა რომ აქ ეს არის ხო და ახლა მეუბრუნდა კომისიას და ეუბნება რომ მოკლედ ეგ არისო ჩემი მეგობრის შვილი თუ ამან მე არ მიპასუხა, აი პრინციპის ამბავიაო რა, ერთ მარტივ კითხვას დავსვამ. მე ამას ნიშანს არ დაუწერო რა. გამეიხედი ახლა აქ ჩემი კაი ბიჭი ეუბნება, კარგად დაუკვირდიო რა. ესე იგი, ამას მივხვდითო რომ გელათშია დასაფლავებული დავით აღმაშენებელი, ეს თემა გავიარეთ. დავით აღმაშენებელი რო ყავდაო, ჩვენ მანამდეც და მერეც კიდე მეფეები ყავდავდა. ამ მეფეებს კონდათ ერთი გვარიო. რა გვარი იყო დავით აღმაშენებელი? აღმართა თვალები ზევით. იყურება და ერთი 10-15 წამის მერე ჩამოდა გეღიმა რა. ნუ ახლა ბაგრატიანი ახლა ხო ახლა ბოლო-ბოლო ამხელა დეგენერატი ნახდათ არა უნდა თქვას და გეიცინა და მაგი ბატონო გელაჩი თვა დასაფლავებული ანდოგონაძე იქნებოდა ან მაცხეთლაძე.
ბიჭო, მეფე დოღონაზე რაფერი ქნებოდა, არ მაწყობა. რა ვიციო, გელათის სასაფლაოზე ყველაზე მეტი მაგენი არის. დაჟე დავით აღმაშენოვი სასაფლაოზე გონი, არა, სასაფლაოზე გონი აი. დამარხული. დადი შვილო, შეშ დარიღავი, არა, არა, შენი საქმეა. დოღონაზე. ალუმინი მაწკებლად. მაწკებლად. ალუმინის ისუა. ალუმინით რა, შემოგომილია. კაია. დოღონაზე. დავით აღმაშენებელი დოღონა. დოპარში რო არის გამოკრული, იცი ისა, რა ქვია, წარწერა არის გამოკრული იმაზე, რა ქვია, რა. ატივცემულო მაიმუნებო თქვენ უფრო გეიგებთ ნუჭამთ ადამიანების ხელიდან გამოწოდებულს აჩქარებთ მიაწოდებ არ ეს არა ამათ არ ეს ხალხს არ ეს მისხო აი მეფეზე თუ შეიძლება ერთი ანეკდოტი არის ასეთი ნუ მეფია ძალიან არ არის მაინც კაი ესეთი ხო წარმატებული ორი წელი წარმატებული და მოწყალე მეფი არ არის და ვეზირს ეძახის ერთ დღეს ახტებო ხალხი იხდის გადასახადებს იხდიან ბატონო მეფეო იხდიან მოუმატე გადასახადიო თუ იხდიან მოუმატე მოუმატა გადასახადები ერთითვის მე აშობი აა ისი იხდიან იგრიჭები დასულელობე და არ ვიცი ხარ იხდიან კიდო კიო მოუმატე კიდო გადასახადები მოუმატა მეორე რაშობიან იხდიან მოუმატე კიდო ახლაო მესამე დრო შევიდა ხო მოუმატებ გადასახადს უყელასო სათითაოდ იხმარს უყველა შენო ვეზირსეუნა ვეზირსეუნა გასულელე ვეზირის იმან აკნასა მე გევიდ ერთ სამი თვე კიდე და დაიბარე ვეზირი რა ხდება ყველაფერი ბატონო იხდიენო მეცო არ ზოგავ თავსო ყველანაირად მარავ ერთი კაცი არის მოსულიო აგერო შეხვედრა მოსახლეობიდანო წარმოადგენელი არის და შეხვედრა უნდა თქვენთანო თუ შეგვატრია რა უნდა ერთი რა გინდა მეფეო ყველაფერი გასაგებიაო ყველა სვაკეთებს იხდით მაგრამ ერთი თხოვნა გვაქო ამ ვეზირს ერთი 3-4 კაცი რომ მიომაგროთ კიდევ არ შეიძლება მოვკვდით რიგში დგომი გავთავდით რიგში დგომი რამში აწუხათ რიგში დგომა რიგში დგომაშო მარე მოყვები კიდე ერთ ანეკდოტს ხო კი ბატონო კაცი არის აწუხებს უჯო თავის ტკივილები კაუსაძლის თავის ტკივილები აქვს სად არ მივიდა ვისთან არ მივიდა რა ექიმთან ვერაფერი ვერ უშველეს ბიჭო ამ კაცს თავის ტკივილები ვერ დაადგინეს აი ბოლო ცდაზე რომ მივიდა ვიღაცა პროფესორთან აი მანაც რომ ვერაფერი ვერ გაუგოდა აზუხი ვერ მე გამოდის ბიჭო თავის ტკივილებია კაცს აწუხებს წავალო მე მაინც მოვკვდები მალე ვალე აი კარგად მე ჩავიცნო და დავიხურავ ერთი კარგად და მიდის ბაზრობაზე მივიდა იქ ხარე შარვალ კოსტუმების და იმის სექციაში მივიდა გამევიდა ვიღაც ახალგაზრდა ბიჭია გისმენთ რაშია საქმე ასე შარვალ კოსტუმი მინდაო შეგენაც ხოლმე 54 გამოუტანე შარვალ კოსტუმის ასრაფა ეხედა თუ არა იმან 54 გამოუტანე ეს 54 შეიცვა ბიჭო ზუსტად ამის ტანზი ბარე მო ის პერანგიც მინდა ხო მოკლე სახელოვნი თეთრი პერანგიო სასრაფოდ 41 ყალით მოუტანეთო მოუტანეს უჯო შეეც ზუსტად დააჯდა ფეხსაცმელიც მინდაო ფეხსაცმელი დახედა ფეხსი 43 მაღალი მადიომით გამოუტანეთო ეს აქვია ფეხსაცმელიო გამოუტანეს ჩააჯდა ამის ფეხზე შეგები შენგენაცვალე ვიძიო რა кай კაცი ყოფილხარ ბარე მე დრუსიკიც მინდა უწევიღო გამოუტანეო ის რა ქვია 42 ზომატროსიკიო ე აქ შეცდიო ის კაცი ეუბნება 38-ს ვიცმევო ტრუსიკსო მოვიზვინები ძეო 38-ს კი ვიცმევო ტრუსიკსო მაგრამ მაგი პატარა ყ*ზე გაჭერსო მე მაგ ტკივილი გედაეცემა ხერხემალს ხერხემალი და თავს და იმნაირ თავის ტკივილებიც გოუკაცო მაგე დედა აх, ესე იგი დავიღალე. სიცილისგან დავიღალე. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ფორმაში ვართ რა, ესე იგი. ეს ანეკდოტები რო არილევა, ესეთი რაღაცა მე აი რაღაც ამოუწევს საქართველოსიო ანეკდოტი
სუ იბადება რა ანუ ყველაზე პოპულარული ფორმა არის თან ხუმრობის რა თქმა უნდა ხო და თან არ ვიცით ვინ არის ავტორი რა ძირითადად არის ხო ეს ყველაფერი ცხოვრების ცხოვრებისეულია ყველაფერი რაც ხდება რეალურად იმას ცხოვრებისეული მინდა წარმატებები გისურვოთ ცევო დიდი მადლობა ჩამოგდებისთვის ნიკა ძალიან დიდი მადლობა მოგზადებისთვის ნიკოლოს დიდი მადლობა რომ აქ ახარ და ჩვენთან ახარ კარგად ხარ და ჯანმრთელად ხარ ნიკა არაბიძე სევერიან გორდულაძე და ნიკა ქავთარაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები ვიფარეთ მაყურებლებო დღეს მიამით გემშვიდობებით ახლა სამი იმერელი მყავდა დღეს სტუდიაში და იმედია კარგად გეერთეს ძირფასო მეგობრებო და წევედი ახლა მეც დევისვენი ერთ კვირაში ქეშ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის